განაგრძეთ, დაგელოდებით. თბილისის ღამე მშვიდობისა. თბილისის ახლად არჩეულმა საკრებულომ დაიწყო მუშაობა და ინგა გრიგოლიას უკვე ახალი მეტსახელი აქვს. ვუვუზელა. ეს ის მსოფლიო ჩემპიონატ საყვირია, ტვინი რო წაიღო. გადავიდეთ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე, ნელ-ნელა ეშხში შედის მსოფლიო ჩემპიონატი და ქართველმა კომენტატორებმაც აიშვეს. გავდართეთ პირველ არხზე, რასიზმის და ქსენოფობიის ზეიმია. რამოდენიმე ციტატას მოვიყვან. მაგალითად, კორეელების შემადგენლობას არ ჩამოვთვლი რა აზრი აქვს? ერთი ამ ზანგს დამიხედეთ. უი დედა რას გავს? მარადონას უყურეთ რამხელა კოსტუმი აცვია, ქორწილიდან გამოგდებული ბავშვით არაა? ცალკე საკითხია ინგლისის ფანები, ჩვენი ვარაუდისამებრ პირველივე თამაში ვერ მოიგეს ამერიკასთან და დაიწყეს მოთქმა. ჰესკის რო გაეტანა ის გოლი და მეკარეს რო არ გავარდნოდა ხელიდან და ლამპარდს რო ცოტა სიღრმიდან შეეტია და კოლუმბს რო გზა არ არეოდა თავის დროზე. ხალხო, საქართველოს ნაკრები რო წააგებს ხოლმე ფეხბურთელები სხვას კი არაფერს იძახიან.